ორთვეზე მეტი გავიდა მას შემდეგ, რაც გორში ახლადარჩეული მერის საკრებულოს და დანიშნული მერის სამი მოადგილის უფლებამოსილება ძალაში შევიდა. რა შეიცვალა მუნიციპალიტეტში ორთვეში, რასაკეთებს თვითმმართველობა პრემიების დარიგების გარდა, რასაკეთებს მერი კონსულტანტების, მძღოლების და თანაშემწეების დანიშნვის გარდა, რას ამბობენ ისინი, ვინც გადასახადებს სიხდიან და რომელთა გადახდილი გადასახადებიდანაც საჯარო მოხელეები ხელფასებს იღებენ და პრემიებს იწერენ, რასაკეთებს გორის მუნიციპალიტეტის მაღალი თანამდებობის პირები ხალხის საკეთილ დღეოდ, რა შეიცვალა ქალაქსა და რაიონში ორთვეში. მოვუსმინოთ ხალხის ხმას. ჯერჯერობით არაფერია, ვისი არი, რა შეიცვალა. ისე ვისია, როგორც ავცხოვრობდით, ისე ვისი არი. არაფერი შეცვლი, აი ახლა დავაკვირდები თუ შეიცვალა. ერთ ვერაფერს ვერ ვამჩნევ. ისე ვისია, მაინც არა უშავს მაინ როგორც იყო. არა დიდი არაფერი შეცვლი არ არის. აი რაც ახლა ბოლო არჩევნების შემდეგ არა, ისე რაც მოვიდა აუცნობა უკეთესობა არის საერთოდ. სიმართლე გითხრათ, რა ვიცი, ისეთი არაფერი შემ არა მაქვს რაღაცა, არ დამინახე ახალი არაფერი, რა ვიცი. რა გითხრათ? შეიძლება დრო ჭირდება კიდე რაღაცა გააკეთონ, არ ვიცი. არ შეიძლება არაფერი. თამამესენ იქნებენ არაფერი შეიძლება. არაფერი არ შეიძლება, რაც იყო ისე ვისია. როგორ გგონიათ, როგორ იმუშავებს ახალი თვითმმართველობა, როგორ წინამორბედი თუ რამე ცვლილებები გქონდათ? არაფერი. არაფერი ცვლილებაც არ იქნება. თვითმმართველობამ ოპოზიციის კრიტიკა კიდევ ერთხელ დაიმსახურა. ნაციონალური მოძრაობისა და რესპუბლიკური პარტიის წევრები აცხადებენ, რომ მერია და საკრებულო არაეფექტურად მუშაობს, რაც კარგად გამოჩნდა ორი თვის თავზე. ჩვენ დავაჭრელებ, რომ მერიის თანამშრომლებს, ასევე საკრებულოს წარმომადგენლებს, ვინც ბრძანდებიან, ერთადერთი საზრუნავი აქვთ ის, რომ როგორღაც მოირგონ თანამდებობები, როგორღაც კარგად გადაანაწილონ საშტატოები იმისათვის, რომ თვითონ და მათი გარემოც აიყვნენ ძალიან კომფორტულ გარემოში. დავაჭრელებ, რომ მათი ერთადერთი საზრუნავი არის დანამატები და პრემიები და მხოლოდ ამ ორი თვის განმავლობაში დავინახეთ ერთადერთი საქმისადმი გადადგმული ნაბიჯი, რომელსაც ფაქტობრივად დადებითად ვერ ვაფასებთ. ეს არის IP-ების გაერთიანება. მეტი, მათ ფაქტობრივად საქმიანი არაფერი გაუკეთებიათ, გარდა იმისა, რომ როგორც თქვით უკვე, ირიცხავენ პრემიებს, დანამატებს, ირგებენ საშტატოებს, ირგებენ თანამდებობებს. ორი თვე რაც შეიკრიბა საკრებულო და მერია, აქედან გამომდინარე მათ ამ ორი თვის განმავლობაში მოსახლეობას თავი ვერ ვერაფერ დაახსოვრეს ესეთი საქმეებით, რაც ხალხის სასიკეთოდ იქნებოდა გაკეთებული. მხოლოდ ერთადერთი დაამახსოვრდათ, რომ თვენახევრი შეკრებილმა საკრებულომ და მერიამ გამოიწერა პრემიები, 10,000-ობით ლარი დაიხარჯა პრემიებში და ბატონმა კოტემ მამას ხელი მოაწერა და მეტის თვითონაც 100%-იანი პრემია აიღო ბაში, როდესაც თვითონ კაბინეტშია გამოკეტილი და ხალხს არ ხვდება გარეთ. ის არჩევნების წინა პერიოდში სოფლებში რო დადიოდა, დედას იფიცებოდა, რომ დედას ფიცავარა, რომ ამ მანკიერთვისებას მოსპოფო პრემიების და დანამატების მანკიერთვისებას და მეტეც ბატონმა კოტემ ამ კომენტარს უპასუხა, რომ თურმე ის დედას არ იფიცება და უპრეცედენტო შემთხვევა გვაქვს ჩვენ, რომ ბატონი კოტე ხალხს არ ხვდება და სხვა პასუხი აქვს გორის მერის მოადგილეს. გელა კაპანაძე აღიარებს, რომ პრობლემები არსებობს, თუმცა მოგვარებადია. თავზარაშვილის ქვეშევრდომის თქმით, წინასაარჩევნო დაპირებებით სწორედ პრობლემების მოგვარებაზე იყო აგებული. კაპანაძე მომდევნო 4 წელი მოსახლეობას კარგ ცხოვრებას და ოცნებების ასრულებას პირდება. ბუნებრივია, რომ ჩვენ თავრობას და ხელისუფლებას, ქართულ ოცნებას არასდროს არ დაუმალეა, რომ ქვეყანაში არსებობს უდიდესი გამოწვევები, არსებობს პრობლემები და პირიქით ჩვენ ვაღიარებთ და ვიძახით, რომ ამ პრობლემებს უნდა გამკლავება. სწორედ ეს იყო ჩადებული როგორც სახელისუფლებო გუნდის სამთავრობო პროგრამაში, ისე ადგილობრივი ხელისუფლების მემხედველობაში, მაგ ქალაქის მერის ბატონი კონსტანტინე თავზარაშვილის საარჩევნო პროგრამაში, რომ სწორედ ძაღდა, რომ იყო უამრავი გამოწვევები, მათ შორის სოციალური პრობლემები და გამოწვევები, რომელსაც ადგილობრივმა ხელისუფლებამ და ცენტრალურმა ხელისუფლებამ ერთად უნდა გაართვან თავი. ჩვენ არადროს არ მალავთ პრობლემებს, დიახვიძახით, რომ ნამდვილად არსებობს სოციალური პრობლემები, ნამდვილად არსებობს რიგი გამოწვევები და სწორედ ამიტომ უნდა იმუშაოს ქალაქის მერიამ, განსაკუთრებულ უბაცრავად მუნიციპალიტეტის მერიამ განსაკუთრებულად, ასე ვთქვათ, აქტიურად და დინამიურად, რომ ეს პრობლემები გავხადოთ, ასე ვთქვათ, დაძლევადი და ხელისუფლების განცხადებების საწინააღმდეგო საუბრობს ხალხი. ისინი აცხადებენ, რომ დღითი დღე ცხოვრება უძვირდებათ, ძვირდება საკვები პროდუქტები და იმატებს კომუნალური გადასახადი. ამ ყველაფრის ფონზე ქართული ოცნების ხელისუფლება ამბობს, რომ პრობლემების ჩამონათვალი წლიდან წლამდე იკლებს.